კიდევ ერთხელ მოგესალმებით ობიექტივი განაგზობს გეთეშტელ რადიო მაუწყებლობას უყურებთა უსმენ სტუდია ნომერ 8-ს კვლავ ლიზა კესელავა და გიორგი კასრაძე შემოგიერთეთ გადაცემის მეორე ნაწილშიც ვისაუბრებთ სტრასბურგის სასამართლოს მიერ მიღებულ გაწყვეტილებასთან დაკავშირებით ოკუჯავა საქართველოს წინააღმდეგ ბატონი ოკუჯავა იყო პატიმარი რომელიც 2011-12 წლებში საშელს იხდიდა ქართულ პენიტენციურ დაწესებულებაში და მან საქართველოს წინააღმდეგ სარჩელი შეიტანა არაადამიანური მოპყრობის გამო სააკაშვილის რეჟიმის დროს პენიტენციურ დაწესებულებაში არსებული ვითარებიდან გამომდინარე. პატიმარი წერდა, რომ ის არაერთხელ აწამეს სასტიკად გაუსწორდნენ და საბოლოო ჯამში დაინვალიდდა შეზღუდულ შესაძლებლობის პირი გახდა და დამოუკიდებლად გადაადგილება არ შეუძლია. Ხოლო ხელების დამტვრევის შემდეგ და თითებზე ძალიან გამეტებით ცემის გამო ორივე ხელისტევანი დეფორმირებული აქვს. პატიმარი იხსენებს, როდესაც ამდენი წამებისაგან გონებას დაკარგავდა, უეცლად ცივი წყლის შესხმით აგვიძებდნენ და მორგში გარდაცვლილი პატიმრების გარშემო იყო ხოლმე მიბმული სხვადასხვა მძიმე მყარ საგნებზე. Strasburgის სასამართლომ ირიბად უკვე თქვა, რომ საქმე ჰქონდა სისტემური ხასიათის დანაშაულებთან, რომელიც სააკაშვილის რეჟიმის დროს ქართულ საპატიმროებში ხდებოდა. Strasburgის სასამართლოს გადაწყვეტილების პარალელურად ორი დღის წინ ევროპის პარლამენტმა მიიღო რეზოლუცია 577 ხმით, რომლის მიხედვითაც ევროპარლამენტი ავალდებულებს ევროსაბჭოს და ევროკავშირის მაღალ ჩინოსნებს კონკრეტული ნაბიჯები გადადგან სააკაშვილის გათავისუფლებასთან დაკავშირებით, ასევე მოუწოდებენ საქართველოს პრეზიდენტს გამოიყენოს მისი უფლებამოსილება და გაათავისუფლოს პატიმარი შეწყალების გზით. ასევე დაემატა ამ ყველაფერს იპიპის ევროპის სახალხო პარტიის შესწორება, რომლის მიხედვითაც ბიძინა ივანიშვილი დასანქცირებას ითხოვს ევროკავშირი. აქ უკვე 362-მა დეპუტატმა დაუჭირა მხარი, განსხვავებით 577-საგან, თუმცა ეს მაინც 51%-ია იმ 705 დეპუტატის, რომელიც ევროპარლამენტში ამ ჟამად ირიცხება. Და ასევე საუბარი იყო პირად ვენდეტაზე ბიძინა ივანიშვილის სააკაშვილის წინააღმდეგ. დღეს პანელური დისკუსია გაიხსნა მიუნხენში. 40 ქვეყნის ლიდერია წარმოდგენილი, ესენი ძირითადად არიან ნატოსა და ევროკავშირის წევრი და მათი პარტნიორი სახელმწიფოები. საქართველოს სახელით ირაკლი ღარიბაშვილი იღებს მონაწილეობას ამ პანელურ დისკუსიაში. მას ექნება შესაძლებლობა დაესწროს მთავარ მიღების ღონისძიებას, ასევე გამოვიდეს სიტყვით და კითხვა-პასუხის რეჟიმში გააგრძელოს ურთიერთობა დამსწრე საზოგადოებასთან. ჩვენ პირადად მაგალითად მეც და გაცემის პირველ ნაწილის სტუმარსაც ბატონ მალხას ოფურიას გვაქვს მოლოდინი, რომ ირაკლი ღარიბაშვილი ისაუბრებს იმ გეოპოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე, რომელშიც დღეს საქართველო იმყოფება იმის ფონზე, რომ ქვეყნის 20% ოკუპირებულია, დედაქალაქიდან 40 კილომეტრში კი რუსის ჯარი დგას. პარალელურად კი ჩვენი დასავლელი პარტნიორების მხრიდან მუდმივად ხდება წახალისება ისეთი პოლიტიკური ძალების, რომლებიც ქვეყანას უბსკრულისაკენ მიაქანებენ და ეს ძირითადად ეხება სააკაშვილის რეჟიმს, რომლის შესახებაც სხვა შორის სტრასბურგის სასამართლომ დღესვე თქვა, რომ ეს იყო სისტემური ხასიათის დანაშაულები, რომელსაც ჩადიოდა სააკაშვილის რეჟიმი. ამ თემებზე ვისაუბრებთ გაცემის ამ ნაწილში, ასევე ვისაუბრებთ ქართული ოცნების ლიდერშიფის მიერ გაკეთებულ განცხადებებზე და შეფასებებზე ევროპარლამენტის მიერ მიღებულ რეზოლუციასთან დაკავშირებით. ბევრი აღაშფოთა, ბევრი გააოგნა, ბევრიც ეთანხმება მაგალითად კახი კალაძეს, ირაკლი კობახიძეს თუ ქართული ოცნების სხვა ლიდერებს. თუმცა საზოგადოებაში ასევე არის განწყობა იმასთან დაკავშირებით, რომ თუ არა ევროკავშირი, მაშინ რა უნდა იყოს სხვა ალტერნატივა და რატომ ვერ მოახერხა ქართულმა ოცნებამ მართლობის 12 წლის ლამის განმავლობაში, 11 წლის განმავლობაში უზრუნველეყო, რომ მსგავსი ტიპის გადაწყვეტილებები ევროპის პარლამენტს არ მიიღო. ჩვენ არაერთხელ ვისაუბრია ამ თემებზე გადაცემაში, თუმცა როგორც ჩანს, ვითარება კიდევ უფრო მეტად იძაბება და ეს პირადად ბიძინა ივანიშვილსაც ეხება. გადაცემის მეორე ნაწილის სტუმარი ბატონ გია აბაშიძე გახლავთ, ანალიტიკოსი, პოლიტოლოგი. მოგესალმებით ბატონ გია. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პრაქტიკულად ჩვენი ყველა შეხვედრა ამ თემების გარშემო საუბარს ეხება ძირითადად, იმიტომ რომ ხშირად გვესმის უკვე ჩვენი დასავლელი პარტნიორების მხრიდან მსგავს ტიპის მოწოდებები, სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადებები, ცალკეული კონგრესმენების თუ სენატორების განცხადებები, პერფორმანსები, რომელსაც კუბილიუსები და ფოტიგები მაგალითად დგამენ ევროპარლამენტში. ქილიკის საგნად იყო გახსოვთ დებატები მიხეილ სააკაშვილის თემასთან დაკავშირებით, მხოლოდ მომხსენებლები ესწრებოდნენ ამ დებატებს ევროპარლამენტში, მაგრამ 577 დეპუტატი 705-დან და 705-დან დარბაში 626 იყო წარმოდგენილი.
absolutul umbralosul, pactul privat, ho, otmuzdati procenti damsretagan, da otmuzdati procenti, saierto raudeno bisagan, europarlamentis, deputate bisagan, amboben, prom saakashvili unda gata visuptes, da gaigzaunos, uschoeci, sam kornalot. Pirul modi tam europarlamentis mier migrebul rezoluția s-a întâmplat și revit uimjelot, da șem de gada videt, ce pase bebze, Strasburgi s-a samartos gada, scoet ileba, s-a întâmplat modi, șem de tam hodrași, trebuie să mă gândesc, așa s-a zgloboba, partot gaușolot, magram. Ai să cubili u sebi tu pot igebi romezec mudimul tap elirebs cartul i-o țineba. Mă gulțul pe lat mi-a dat cu aceeași poziție, am tema să-mi dau ca și revitrom. Huta s-a mutat, da, ciudimet, europarlamentari, ăla cubili u si, ăla pot igada, ăla ravici, s-a acașuili smir, da, chirevul tu moscidului deputate aravis. Da, am tormet, ma deputat, ma mocțons tu, ar mocțons, ce cămna, ce am o aliba, azri, Huta samoz da ciudmet europarlamentarși, rom sa cartul oscheli supleba, da cartul imartm sa giuleba, ați amebs, claus, dați amulaus sa acașvils, pe intensiv, dați să bulim și am și tu și sau opo și. E sa zriu că și ei cmna, da am azri spormire, ba scheli, vin și eu, scoare smeu, resac itria. Am iz garda sa te hat romara peri, an vera peri, satana domnului mocme da heli suplebam, rezoluții, ședegebidan, cam un dinareț, chans. Rogoriat cu o poziție. Ce impoziție, Isaris Rom, Zalian Kargi, Taguana Hestaviati, Realuri Sah, Europarlamentare, da, mat, ibda pirguit, Hresarana, Ikvet, Extebit, Rom, canonii suzene, Soba, Zmahlat, Gaz, Criminali Sahakashul. Sfasakit Hesen, Chahedunniarian, Tanar Cenebia, Krepsit, Kubelius, Mihma, deputate, Bituara, Ubralot, Rogorhteva, Europarlamentci. Ata si sakit Hesen, Kansahilueli Holme. Is ჯგუფი რომელიც საქართველოს ზემოშაობს ეს კუბილიუსები ფოტიგა და პონკრამონი და ასე შემდეგ ნუ მათ ჩააწვეთეს მათ შორის სხვებიც იუკნევიჩიანე და ასე შემდეგ მათ ჩააწვეთეს რომ ასეთი სიტუაცია ევროპარლამენტი ცნობილია იმით ისევე როგორც კონგრესში რომ ზერელეთ უყურებენ საკითხებს იქიდან გამომდინარე რომ ძალიან ბევრი თემა არის დღის წესრიგში და ნუ გააკეთეს ეს ამითი ისინი ცდილობენ ერთი, რომ დააყენონ სააკაშვილი და დააყენეს კანონის უზენაესობაზე მაღლა და მეორე მათი სანაკებო ნაციონალური მოძრაობა, რომელსაც 2003 წლიდან უჭერენ მხარს, არამც და არამც არ უნდათ რომ გააშავონ და რეალურად აჩვენონ როგორი არის ნაცმოძრაობა სააკაშვილის რეჟიმი როგორი იყო და გაცილებით ადვილია თვალი დახუჭო, წაუყრუო იმ სისტემურ ათასობით დანაშაულზე, მე მგონი 10000-ით, რომელიც ჩაიდინა ამ ნაცმოძრაობამდე. ამიტომ მარტივია ამის გაკეთება. რაც შეეხება ქართულ ოცნებას, ჩვენ თქვით ადრე, ჩვენ ამ ეთერებშიც, რომ რამდენჯერ რომ არ მუშაობს უცხოეთში, იქიდან გამომდინარე რომ აზრი არ აქვს და აქ ხედავს, რომ საზოგადოება შეკავშირებულია და საზოგადოება ხედავს, რომ უხეშად ერევიან სუვერენული საქართველოს საქმეებში, ხო? ისევე როგორც აი ჩემ თაობას, ჩემზე უფროსებს, შეიძლება ჩემზე უფრო ახალგაზრდებს ახსოვთ საბჭოთა პერიოდი, როდესაც საბჭოთა პოლიტბიუროდან მოსკოვიდან თიც გვიქნევდნენ და ის ინსტრუქცია შეასრულეთ, ეს დავალება და 5 წლედი და ასე შემდეგ. ეს ზუსტად იგივე არის, მაგრამ გასაკვირი ნამდვილად არ არის, ჩვენ ვიცით. Მაყურებელმა იცის, საზოგადოება იცის, როგორი საერთაშორისო საშინელ კორუფციულ სკანდალში არის ევროპარლამენტი. ისეთ სკანდალში, რომელიც უპრეცედენტოა და არ მომხდარა და რა ვიცი, რამდენიმე დეპუტატია უკვე პასუხისგებაში მიცემული, მათი თანაშემწები, ასე გამოვიდა, რომ მოროკოდან და კატარიდან, რაც თავარია კატარიდან, ჩემოდნები ჩაქონდათ ევროები, არა გადარიცხვებით, იმისათვის, რომ ამ ორი ქვეყნის ინტერესები გაეტარებინათ დეპუტატებს. მათ შორის დაკავებულია ევროპარლამენტის ვიცე-პრეზიდენტი ქალბატონი. Ну, რაზია ლაპარაკი. Ასე რომ, თუ ამერიკაში არის, ასე ვთქვათ, ეს უცხოელი აგენტების რეგისტრაციის ვალდებულება, ევროპაში არ არის და სხვა შორის იპიპი ითხოვს ამას, ახლა ითხოვს. კი ბატონო, აი ეს სხვა შორის ანალოგიურ გამოწვევას საქართველოსში. Ხო, კორუმპირებულობა და ძვირფას საჩუქრები, ჩემოდნებით ევროები და ასე შემდეგ. ბატონო, თქვენ ბრძანეთ, რომ ევროპარლამენტს ახასიათებს, რომ ზედაპირულად მიიღოს გადაწყვეტილება და მარტივად მოიქცეს. Რატომ არის მაგალითად რთული მათთვის, რომ პირდაპირ თქვას, რომ სამი ინსტანციის დამნაშავე მიიღ
Mihail Saakashvili, ar arăși ceni sakitri, dar ar arăși sistema, rita, ce ar ceni da interese bolivi. Am istcama, hoțuluțele, tu e knebat mat sorad, mi-a dat boli informație, tu e knebat magatat peștu, media și mi-a obaze simat, tu realul adrat armoad gense sa da mi-a devinarit. Antu moismenin magatat CNN, tu da cert sutian, reportaj Mihail Saakashvili, temi sirgluda, realul surat și kmneba, antemastan da kaușilubit. Aie, s-a rodit să-ți cartul mău, sunt vei muaherha. Ar fi crobdin nimazero, mac magalte cartul iuț ne bis interese bi da zian de bode. Axa cartul e los saheli de imidžit da zian de homal, bă tu tamte bi tam colpers da. Rode să taie si mardi va duhure, psa mes cartul iuț ne ba mașini, ja sa pire ben, rode să-ți ried da gatsha de bulat, că obni ben rom, europarlamenti aris matus nici nu-l vandom, europarlamentare bis directive bi magalte zaunile bi da mat tank argi urtier toba aris nici om telian trebuie să gândim la obișnuit, mama scoate obne bune rom. Își ni usmene, sairta șorțo megu proba, sairta șorțo șepase pepsta. Așa că obne bia tu ar mukte men candidatii status da, rad sunde tisknen. Ai așa ti da muk ide bule bit rasa pireps, mama valși cartuli oți neba. Patla chirdilo et Korea scoarum ne daem zgasos cu ani cu gana. Xomuda, amde. Ar va pirep diam șe dar bis gamo gane bas magra. Ai batongia, cu ani ha cartuli oți neba. Ai batongia, me verda getan xme bite, ce mi azi a pirep. Ai rodesat sam europarlamentar ze goobne boden khome vigat sami europarlamentari sheikriba akhla uke ase ardgas dghis tsrekshi unda dametaqmte ro 577 europarlamentari rom imas getqis ro Mikhail Saakashvili tsamebulia da unda gaatavisuplo sakartvelos prezidents rom mouzodebs rom tsavides tsinaagdeg martmsajulebis da sheiqalos khob da garda amisa isit moakherkhes kartuli otsnebis liderebma rom bizina Ivanishvili gamoiqanes oligarkhat da mastan dakavshirebitats ki ver miatsodes tsori informatsia da Mikhail Saakashvili kveqnis gadamrchenelat. Ai me arvits, me albat ert-ert'i mokhalakis azrs gamoukhatav akhla da ara rogorc zhurnalistis, imito usaubrob ase tamamat. Ara, chtilot Koreande zalyan bevri gvaklia da albat. Sheidreba ushedareba. Ki batono, iqos Moldova, iqos Moldova, ki batono, maga 33 chtilot Korea albat. Chtilot Korea albat gamoqenebuli iqo im kontekstshi, Liza Rom izolația și cum ar da mă vexe. Și nu văd care are susrul izolația și. Am vexe. Ai să zic, uki dures și paseba, asta s-am tuharat, ce vismet, holme, sa, ca și tada pilirebul, media și dau. Categoriul ăsta are tahpe, sa, ca tu, ce va da, ci tiloid coreas. Eurocomisii, bolu angaj, hogaxot, parametre bi da nișne bi da da vizez. Chtiloet Koreuli mihcevebia. Ucraina ze da Moldova ze Cindrova parametre. Ce ar zalie negativuri shepaseba mi. Zalie negativuri politicosebi. Europarlamentari ari archeuli politicosi da rasats unda imas laparakobs. Gansxoebit aghbasrulebeli khelisuflebis tsarmadgelebis rats aris Eurokomisia, Europuli sapcho da Eurokavshiris tsevri kveqnebis liderebi iknebian es premierebi, prezidentebi tu sagareo sakta saministros tsarmadgelebi. Es erti da meore Cartul Otsnebas, Verkiara, Arsurs, Lebema, Cuena, Arsurs, Rom, Edel, Sertsu și Iacaron, Mainz, Aseti Politicaris, Bruxelles și tu, Washington și Rom, Sakutari, Rogov Tkoaihla, Cartul Ots, Sakutari, Zuknișvilia, Svoj Sukin Sinari, Mapatios, Mapatios, Saakashvili, Amito Marundat, Saakashvili, Gapucheba, Dazia Neba, Amito Mati, Shekmilda, Shetitchnilia, Jerki de Rodidan, hot, mozdatia inclebida, da, cruciamo uida, da, nenela, nenela, ariorura, truavida, da, bolus, vardebis revoluția, buahtina, americis, didim, hardacerit, havelanaim, hardacerit, argat maxos, vero, rustaviorși, mașini del rustaviorși, oriata samși, da, dio, da, americis, saelcios, presata, și da, suhebida, amot smebden, abaram deni samutajua, chartuarogoșe, gilete, casa gebie, saidanții cu hardacere, amito, arundat, aseti, შეთითხნილი ადამიანები და პოლიტიკოსები არაერთი ხავდათ მათ შორის კავშირში ხომ უნდა ბინ ლადენი ვინ იყო ხარდაჭერის გარეშე როგორ არის შექმნილი პროდუქტი იყო ბინ ლადენი რომელიც აინტერესებდა კი და სანამ სწირდებოდათ ბინ ლადენი გამოიყენეს ტერორისტი გახდა როგორ მოიშლეს მათ შორის ჩtildeოთ აპ კეთილი ნახეთ ბატონგია ბოდიშით რომ გაწყვეტინებთ უბრალოდ ერთი რაც მინდა ვთქვა არის ის რომ
ara sodes obiectivi, da, metan cu vidal, bat, imitam harcia unevi, ce ne gaci mi stumari, da, argu ubne vitol me uar, aru saubru, ce s-a preoblit poziții, da, ca un dinare, gul se pelat, mi-aș fi zis, da, ce ne televizi, sa helit, da, tu ai strom, gul se matke uris poziții, da, saubru, imitam rom, dres, mokson stu armo, sunt ses megalice mi stasa srul sa caguniș, ne pirul nacilis, cartul i ocneba, anis, ceata rebuli arce unebi, uriata soțit slis, pacti, dam dgaria, cartul i ocneba, sa zugadobi smir arceuli, umra. Obișnuiți arceul politicului partia, da este armuat gen Sakartvelos, Sahels, da imiți, să ai tăcut sursa spareze, da nebismieri, șteva masă, aghic meba șteva, cartul s-a zugat de bază, da cartul s-a chemat cipoze, imi adam ia nebze vinți, care este cazul supleba, aici magram, nahet, lizas, e tot cum ganuar, tot da me mașina armesmo da. Da, dres mesmis, da, dres, bupom met sak i tchive tahme, bi cartul o cunebas, vidre, magalitat, sami otrit listin. Personificire, vas armo, ahten, da, sahle, da, goare, sa arceam, otul, tu când ce-am zăucat, gheț odine, vas magalitat, gans ca debe, mă sandaka și rebitrom, americii și erte, buli, state, bi sahem, cu departamentis, angariși, opila sahem, zvanelo, sahartul o scali suplebistus, rogor, unda martos, cu ecana, da, ara ertim zgausit, bi gans ca debe, igive, agarda obrunde, bihla, vada rebul temas, cohabitația standa, ca și rebitrom, este osmog. Guachuiesta, cartul democratiei, amutzanarom, opila da, națiunea democratiei, sectorul schemat general, națiunile nunda, cuvânta națchovra. Ai am mutzemul obidan gamom dinare, jobs guian vidri arastros. Magram, tavi danverom, șesa bamisi. Adecvat urit în agde goba gaiția, bev directiva sunt dacă și rebit, sa cartul o scheli suplebas. Ce ni gnebau tasalul partenerului bismimart. Trebuie să ai am vitare bași arvi knebodita. Echla, sva, gomare oba gox, arsulze sau bari, salvat, bevre pe suer moxem, smagram. Istrom, gamusavali, musadzebnia, maciorist, ce anim hridanat musadzebnia, gamusavali, gnebaut, meugulis, vam ce tocmai media ca și obiectiv, dar ce anis da punzu nebulă, sa cigiu, irmanina și zavit arhan murat, sinag de gobis, muzraobas, cardam te hiroli și asulat, cihis kadrebma, maciorist, europarlament și me vici, dar ce anam isare, ce anis arigua guaxos, șeș potebuli, europarlament are bizgans kadebe, brodesat, znahest, ame bizdara, adam ianurim oprobis kadre. Uriata stertme tormet slepši. Rodesac, im Hanad, jurnalist Irma Inašul Mačun, europarlamentarec. Da, hoćem tu vaši, da sav leti dan Agarc Amovi da, zec olarom sa Akašul, a ucelobat kada su klubeši darčan liko. Dakle, sam je da čajčra izhazi im izgamorom, hodam da inaha ra režim tanac konda sakme. Am hodla persatom obicit rom, tu, ce am hedat, ăla ertat, ert poziția zem dgomi sa Akašulis, da misi režimis mimart. Cancobepsi, ce absolut identul Riverta, și s-a zbloc, ce în ce s-a zbloc, upro radical, urebitru, upro met suithot, heli suplebi sa can, meti damna șavi sa șas, da se șemdec. Unde s-a zbloc, gaus mucemulobas, espirda pe dart maris, ima damian ebzec, ram de urmuz la tiata se met i sarcelia, trez procuratura și ho, a damian ebma uci ules sa acașul, regim scoada scoada, a urmaz gimeț, esak mebi, gace rebulia, da. Ormul, huta, samo za chidmet, europarlamentaris, poziția, marto, cartul Lotsnebas, iar urtams, ce ați urtams, se zic, schrațele în regim și arguit schovria, sa acașuli, damna șavi, araris, okujava, aruț amebiat, suhan mulașuli, armo uclaut, butarobachizi, arcea uțhriliat, uram șaradze, marto imito armo uclaut, rotavis, cohanis patrioti, uada, uada, cohanat, zisit, zisit, ho? Amis gama mocles, e sadamien. E scolapel, premier, ministru mocles, cu ecnis da, am de niguaris ga se ne va și izleva, gnebaut, cam se am lizeda, ce am de gu. E scolapel, titlu, cu ecnis, iar monctara, da, e șuenze, zalian, negativ urat mocmedeb, da, ai amit om. Vucic hineb, te se rotcat. Heli suplebas, metic medic na bidžebis gadat misagen. Erti, a čujem, gvinda tu argvinda, samo lo te urokaš, jer jamaze, čujem, gnebaut referendumi čavat arot, gnebaut plebisiti, sazugadu bi sazriga vigot, sabolo džamši, ese ti urokaš, jer gvinda tu argvinda magram. Dres is ramocem ulobac, aris da izgan schadebe biratske teba, da se olti sklidan. Cartul Lotsnebis, leadership is ganz hadebe biroahla, Kubilius i da, vigața potiga, huta samo za čudme deputati, verih neba, hop, izigura, verz Kubilius i verz potiga da, še ni brali arom, am tormet, ma huta samo za čudme, či je sazri, čam okaliba, me absolut urat getah me bitrom, tormet kaci muša obza, segment eba, tak da kopili, kvek nebi da, konkretu, Raudenovas, deputații, concretul, cu acnis curator, oba e vale, ba da, mați informații, bis mod zeba, magram. Alternativi zgace na șen, tau și veșe, gă, zvorat, ar keni. Da, dres, vimki, traiem, rbili politici, ședegebs, dați cartul nou, treba, mați armua, da, salutan, urtier, tobi, spirobebși. Dres, gamu sau ali, da, ari, ai, zalian, beur, spicru, hame, bit, albatrom, tu, srulat, ceați câteva, da, mi-a absolut urat getah pe bitima și rom. Europarlament is rezoluție ertia da agmasulobeli organos mi organ horțele blu kmedebe meore, magram uko meore da evala, Europarlament is hridan, Eurocavșirs da...
Შუაში ბიძინა ივანიშვილი არ იყო მოხსენიებული და ამიტომ სამი რეზოლუცია სულ, მაგრამ პირველი და ბოლო ყველაზე კრიტიკული. Შუაში მაინც რაღაც ობიექტურობასთან ოდნავ ახლოს, არც ის ბუნებრივი ობიექტური, მაგრამ მაინც. Აი ესე თვითარებაში დღესაც ალბათ კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა იქნება ეფექტური. Da, am nabijeps, rato ar iqenebs, khadesulo mesmis ro is orientirebulia kartul sazogadoebaze, magram chven kho ar tkhorobs sadgats kunzulze, garshem okeanashi mezobeli ar qvals, aravistan urtiertoba ar qvirdeba, tvitkmari kveqana vart ekonomikit qolaprit, arts evrokavshiri gvinda, arts dasavleti, arts rusetsi, chven tavs chvenvitve shevinakhalt. Me mgoni ironii tvit. Globaluri politikis shemadgeneli natsili vart chven debarobidan gaumdinare. Kho rolebi sheitsvala tkventvis upro prioritetuli evroparlamenti vidre kartuli otsnebis sheitsvala, kho vetakhmebi. Zas balamde iqo ro a tkva iban ragatsa zevsma ikidan Brusselidan tu Strasburgina unda davemorchot. Sheitsvala, miuqhtit, mara Ara, spațiul Patriot Alianse, rodesat sau obrob, da, bodi și tome țarga gațuete, Patriot Alianse, rodesat sau obrob, da, neutralitate, zeda iz milionul rasia ta sianica mokit cu aceatara. Ic eurointegrații, scenar ciune bit, nat ozeuarist maico, neutralitate, tavari, preambulatum, tavari haze. Ise verogorț, pineti, șuedeti, Austria, da, cu asahem țipul, iar el, paralelat, neutrali. Ho, Austria se sarșe uțul, Austria este magalti, ce vreau să văd, Isaris Eurocaușiris, Euri, magra, Maris, neutraluri, sahem. Odahlo, vites, modeli, condat, armod genili, mașin, patriot alians. Ho, Sandu se zgânca cu sahem. Bodi și trom, gaga, cu atent, magra, mehag, gitmo. Am un trom, mi-a spus. Am un trom, mi-a spus. Povi betahme biam kolegebi zogi ara ma shemdek rats Trumpma datoa tetri sakhli da Bidenis administratsia movida da aso tvat sheavso tavisi kadrebit vitareba radikalurat sheitsvala da es da aso tvat aisakha zalyan kapiot elchkeli degnanze kho tu manamde tavsapiani iqo da kelaptrebit datioda monastrebshi da traditsiebze da imaze gvelaparakeboda saerto chetsvala Da, nu mi-i spus prioritatea, agbočta, a, da, nica masrakvia, guaramia sarhute boda, da, ikitagi nebden, havela perișeitsvala, Bidenis moslișendek, nu directive, bishwada ilic amovida, sahepci po departamenti, da, nu lomdžarija gahta mi-i spus prioritatea, ekagi gaurida, turme samokalku saudzugode, baromelica, absolutori marginale biarian, turme kartuelieris, alepši, falsacinoc, aromat genrebi kopila. Ეს ყველაფერი წავიდა, წავიდა და ეს ნუ დაგვავიწყდება, მე ამას ღია ეთერშიც ვამბობ ყოველთვის, რომ ევროკავშირი არის ამერიკის შეერთებული შტატების ფოსტის ვაგონი, პოლიტიკურად რომ ვთქვათ, ხო? ბრიუსელი ნამდვილად. ბრიუსელი ნამდვილად. Რატომ? Იმიტომ რომ ამერიკას აქვს იმის სითამამე, გარდა იმისა, რომ მატერიალურად და ფინანსურად ევროკავშირის, ასე ვთქვათ, უსაფრთხოებას სამხრეთიდან, ჩრდილოეთიდან, ზღვებიდან, ოკეანებიდან იცავენ ამერიკელი სამხედროები, ხო? Წლებია ლაპარაკობენ ევროკავშირის გაერთიანებული არმია, რომელიც არის ბლეფი, ხო? Ნუ ეხა უკრაინის მერეც სურთ, რომ ეს დააჩქარონ, არ გამოსდით, ხო? Ეხა ბრიტანეთი რო ჩაიხსნა ბრექსიტით, ეხლა გერმანია და საფრანგეთს სურს, მაგრამ მაინც არ გამოდის. ამიტომ დომინანტი არის ამერიკა, რასაც უნდა იმას უსრულებენ. სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადება იყო, შემდეგ მოყვება ევროკავშირის განცხადება. აი სულ ესე არის. პირველი ევროკავშირი კი არაკეთებს, აი რომ შევხედოთ ხოლმე ქრონოლოგიას. პირველი დირექტივა, შემდეგ ბრიუსელი ბანს აძლევს, ხო? Აი სამწუხაროდ ესეა. აქედან გამომდინარე, ჩვენი პოლიტიკოსები, დიპლომატებს ეს არ ეხება, დიპლომატებს ეხებათ ურთიერთობების დალაგება და არც ერთი პარტიის მსახური, ხო, იქნება მართველი პარტია თუ ოპოზიციური პარტია. ამიტომ საელჩოებს როცა აბრალებენ, რომ არ მუშაობენ, ეს საელჩოების პრობლემა არ არის პოლიტიკური კონიუნქტურის შექმნას. საელჩო ლაპარაკობს საკუთარ ქვეყნის, ასე ვთქვათ, პრომოუშენზე და რეკლამირებას უკეთებს საერთო ქვეყანას და თავი რა არის ელჩისთვის, მოზიდოს ინვესტიციები, შექმნას კარგი იმიჯი და ეხა პარტიულ კინკლაობაში არასოდეს არ უნდა შევიდეს პროფესიონალი დიპლომატი. ასე არის, ეხა რატომ არ აკეთებს ქართული ოცნება? Მე ვფიქრობ, რომ არც გააკეთებს, უკვე დაგვიანებულია საკმაოდ. ეხა ადრე მითქვამს რამდენიმე კვირის წინათ, რომ ერთგვარი საქართველოს კულტურული ცენტრები რო ყოფილიყო, კლუბები რო ყოფილიყო ვაშინგტონში, ბრიუსელში, სადაც კვირაში ერთხელ გამართებოდა დისკუსია პოლიტიკურ წრეებთან, ელიტებთან, რომ აი საქართველო ეს ეს ეს
ეხა უკვე დაგვიანებულია, ეხა ეს 577 იქნება თუ 617, აღარ აქვს მნიშვნელობა. ახლა არის მუშაობა უფრო გასააქტიურებელი, ისედაც არის ევროკომისია იქნება თუ ევროპული საბჭო. ეხლა სამთავრობო დელეგაცია ღარიბაშვილის მეთაურობით იმყოფება ბრიუსელის უკაცრავად მიუნხენის საფრთხეების შეკრებაზე. აი იქ არის ძალიან კარგი, ასე ვთქვათ, შესაძლებლობა, რომ ფორმალურად, არაფორმალურად დაილაპარაკონ ორი დღის განმავლობაში თუ რამდენი ხანიც იქნება და ილაპარაკონ. მაგრამ არ დაგვავიწყდეს ასევე, რომ ევროპის ბევრ ქვეყანას ჩვენ ჭირდებით, იქიდან გამომდინარე, რომ ახალი რეალობა არის და საქართველოს გავლით არის როგორც ჩიდა დერეფანი, როგორც ელექტროკაბელის გაყვანა შავი ზღვის, ასე ვთქვათ, ფსკერზე უნგრეთამდე, როგორც ასეთა ტვირთები, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ საქართველო ის, რომ დახუროს კარები ევროპისთვის და ასე შემდეგ და ეს არის ტყუილი, არ გამოვა ეს არანაირად, მაგრამ თუ ისინი თავად დაგვაბრკოლებენ თავიანთ პოლიტიკური გადაწყვეტილებით და არა მაჩვენებლებით, რა შეასრულა საქართველომ, ეს მათი პრობლემა არის. კონსტიტუციის, ასე ვთქვათ, სულილებას ქართული ოცნება არ აპირებს. იქ წერია ნათლად, რომ ევროატლანტიკური ინტეგრაცია. მე რომ მკითხო პირადად, ხომ საერთოდ ესეთი რაღაცა არ უნდა დაიწეროს კონსტიტუციაში? ეს არის ჩემი ლეგიტიმური და სუვერენული აზრი. არც პორტის შენებლობა უნდა დაიწეროს ანაკლიის და არც ევრო კურსი არ უნდა დაიწეროს. კონსტიტუციაში იწერება ის ფუნდამენტური პრინციპები, რაც იწერება დემოკრატიულ ქვეყნებში. აბსოლუტურად ვთქვათ, რუმინეთს თავის დროზე და ჩეხეთს და ლატვიას ესენი არ ჩაუწერია და არც აპირებდნენ ამის ჩაწერას. ესეც ალბათ კონკრეტული დირექტივის ნაწილი იყო, იმიტომ რომ უეცრად უკრაინის რადამ და ქართულმა პარლამენტმა ერთად მოინდომეს მსგავსი ტიპის ჩანაწერების გაკეთება საკუთარ კონსტიტუციებშიც. ბატონ გია, ყველა პროცესს აქვს ლოგიკური დასასრული. კი. ეს პროცესის რაღაც ლოგიკურად უნდა დასრულდეს, ან ისე, ან ასე. რასაც დღეს უყურებთ, ოპტიმისტურ პროგნოზებს არ იძლევა. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ აღმოსავლეთ ევროპის ზოგიერთ სახელმწიფოს გნებავთ რუმინეთს, გნებავთ იგივე უნგრეთს, ჭირდებით ჩვენი სტრატეგიული მდებარეობიდან გამომდინარე. მე თუ მკითხავ, დასავლეთ ევროპასაც ჭირდებით? რა თქმა უნდა, უნგრეთს იქით მიდის კიდე ეს ყველაფერი. მაკრონი ვერ ანალიზებს ჩვენს გეოგრაფიულ მდებარეობას, ცოტა ძველ განცხადებას გავიხსენებ, მე რეკი შეცვალა, მაგრამ გეოგრაფიაზე. ხო, გეოგრაფიაზე, რომ თურმე ხა აღმოაჩინა საქართველოს მდებარეობა. რით შეიძლება დასრულდეს ეს პროცესი? საქართველოს 2013 წელს ღრმა და ყოვლისმომცველი შეთანხმება აქვს დადებული ვაჭრობასთან და ასევე ვიზა ლიბერალიზაციის კუთხით ევროკავშირთან. არაერთი დირექტივა მივიღეთ, რომელიც პირველ რიგში დირექტივას რომ არ ყოფილიყო ისედაც რომ გაგვეკეთებინა იგივე შრომის კოდექსის მოყვანა შესაბამისობასთან, ბევრი სხვა მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც იყო განსაზღვრული ადამიანის უფლებათა დაცვისთვის სხვადასხვა თვალსაზრისით, ეს რაც უკეთესი კანონმდებლობა გექნება, შენც არის პირველ რიგში კარგი. აი ეს სიკეთეებიც ხომ არ შეიძლება დაიკარგოს საბოლოო ჯამში ესეთი შპილკაობით და იმ განცხადებებით, რაც კეთდება ბრიუსელში, მერე თბილისის პასუხი ბრიუსელს, რომ ესეთი სხდომები საბჭოთა კავშირის პრეზიდიუმს თუ არ ვიცი მე საბჭოთა ადამიანი არ ვარ, დამოუკიდებლობა საქართველოს დავიბადე, ეს ტერმინები კარგად არ ვიცი, მაგრამ აი საბჭოთა კავშირის უმაღლეს საბჭოს სხდომასაც რომ შეშურდებოდა. აი ესეთი ტიპის განცხადებები კიდე უფრო მეტად ხომ არ აღრმავებს, თქო, ამ უფსკრულს, რომელიც ნელ-ნელა თავიდან ნაპრალი იყო 2022 წლის 24 თებერვალს მეორე ფრონტის გახსნას რო გვავალებდნენ. პატარა ნაპრალი და ბზარი გაჩნდა და დღეს ეს ბზარი ფართოვდება, ფართოვდება, ფართოვდება და ესეც ალბათ საბოლოო ჯამში შესაძლოა უფსკრულად ჩამოყალიბდეს. მე აბსოლუტურად არ მაქვს იმის ამოჩემება ან აქსიომა, რომ აუცილებლად საქართველო უნდა გახდეს ევროკავშირის წევრი. ჩვენ შეგვიძლია ღირსეული პარტნიორობა ჩვენი სტრატეგიული მდებარეობიდან გამომდინარე, გაუწიოთ ჩრდილოეთსაც, აღმოსავლეთსაც, სამხრეთსაც და დასავლეთსაც და გაცილებით უფრო სარფიანი იყოს ჩვენი ნეიტრალური პოლიტიკის კურსი, ვინაიდან ყველასთან თანამშრომლობის შესაძლებლობა მიგვეცემა, ვიდრე კონკრეტულ ორგანიზაციებში გაწევრიანება, იმიტომ რომ ჩინეთის ბაზარს კარგავთ და ჩინეთთან ურთიერთობას თუ ევროკავშირთან კიდევ უფრო მეტად დავახლოვდებით, იმიტომ რომ მათ თავის პრობლემები აქვთ. არა და ჩვენი საკვანძო მდებარეობიდან გამომდინარე შეგვიძლია ჩინელი ინვესტორები და ჩინური ბიზნესი ძალიან ბევრია ევროპასა და ამერიკაში და აქაც ფლიდობას აქვს ადგილი. ხო, ცალკრივ დამოკიდებულებას. და ბიზნა ივანიშვილზეც მე მინდა კითხოთ აუცილებლად ცალკე და იმ პერსონალურ შეტევაზე, რომელიც ამ ადამიანზე მიმდინარეობს, მე ვფიქრობ აბსოლუტურად უსამართლოდ და ესეც ქართული ოცნების
იმ PR ჯგუფის ნეგატიური საქმიანობის თუ არასწორი საქმიანობის შედეგია, რომელსაც დასავლეთთან კურირება ავალიათ, შეიძლება ესე ჯგუფი საერთოდ არ ყავთ, მაგრამ წეს თუნდა ყავდეთ. Მაგრამ მაინც, აი პირველ ეს რომ ვთქვათ, რა ლოგიკურ დასასრულამდე მივა ქართულ ევროპული ურთიერთობები, როგორც გვესმოდა ამ ტერმინის მთლად ბოლომდე არ მჯეროდა, მაგრამ იმდენჯერ გავიგონე, რომ ჩვენი ისტორიული არჩევანი ყოფილა და თურმე სულხან საბაროდ ჩავიდა და ლუდოვიკოსთან ალოდინეს იმ ეპოქიდან ჩვენ იქ გვინდა, რომ ამან იმოქმედა გავკონცლებს საზოგადოების ნაწილზე. მათ შორის ქართული ოსმალების ლიდერების განცხადებებიც იყო, ხო, რომ ლუდოვიკოსთან სულხან საბა ალოდინეს და ისტორიულ სამართლებს უნდა აღვადგინოთ და დაუბრუნდეთ იქ, სადაც თურმე გველოდებიან. უვიზორო დაიწყო, გვახსოვს ხო ეს პრემიერი კვირიკაშვილი, რო ეს რაღაც ტურნე რო გააკეთა ავია ჩასვლებს. კი ბატონო, მაგრამ სად როგორ დასრულდება ეს პროცესი? ბატონო, ვიღა თქვენი შეფასება. ამის დასრულება, ბუნებრივია, ყველაფერი დასრულებადია ამ ქვეყნად. ეს არ დაუწყია საქართველოს ეს ასე ვთქვათ პინგ-პონგი და უფრო მწარე პინგ-პონგი. არამხოლოდ შარშანდელი თებერვლიდან, მე ვფიქრობ, რომ უფრო ეს გამწვავდა ურთიერთობა, როდესაც მარტში კელი დეგნანი შეხვდა ბიძინა ივანიშვილს და 3 საათიანი შეხვედრა იყო და უარყო ესა, ძალიან ესე ვთქვათ უტიფრად უარყო, სანამ ივანიშვილმა თავად წერილობით არაუწყა საზოგადოებას, ხო, და საერთოდ ახლა დეგნანი და ივანიშვილი მეგობრები რო არ არიან, ეს საყოველთაო ცნობილია, ხა ელჩებთან ნაკლებად მეგობრობენ, მით უმეტეს პოლიტიკიდან წასული ადამიანები, ხო? საერთოდ ესეთი ოფიციალური შეხვედრები, რაღაცა 9 საათი 40 წუთი, მაქსიმუმ 1 საათი. 3 საათი რაზე ილაპარაკეს? Ну, ადვილი მისახვედრია, რომ უჩიჩინებდნენ, აპატიეთ ამ ჟარგონისთვის, რომ დაბრუნდი პოლიტიკაში და ესეთეს. სანამ რუსეთ-უკრაინის ომის ასე თქვათ საბოლოო წერტილი არ დაისმევა, მანამდე გაგრძელდება ეს ყველაფერი. იქნება ეს სააკაშვილი სპეკულაცია, სააკაშვილს შეეშვებიან, მერე ჰიპოთეტურად ვამბობ, მერე გვარამიაზე გადავლენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეხლა ჩანს ამის ნიშნები, რამდენიმე დღეა რომ ეს ტელევიზიებიდან ხო გვარამიას თემის აწევა უნდა. გასაგებია, მაგრამ სანამ ეს რუსეთის აგრესია არ დამთავრდება უკრაინაში, მარამდე არ დამთავრდება ევროპელთა აგრესია, მაგრამ უყურეთ ჩვენ ვასრულებთ დავალებებს, თუ ისინი შეგზღუდავენ, ეს არის მათი პრობლემა. უყურეთ რუსეთმა თქო აღვადგენთო ავია მიმოსვლას, ხო? და აქაც ფლიდობა და ორმაგი სტანდარტები. დაგვემუქნენ სანქციებით. ანუ 2019-ში რუსეთმა დასაჯა ჩვენი თანამემამულეები 100,000-ობით ცხოვრები რუსეთში, ახლა ევროკავშირი და ამერიკა აპირებს იგივეს გაკეთებას, ანუ ჩაენაცვლებია, ხო? ხო, პარადოქსია, ხო? მაშინ, როდესაც ნატოს წევრი ქვეყნის, თურქეთის, თუ არ ვცდები, 25 ავიარეისია ყოველდღე რუსეთის ქალაქებში. Turkish Airlines-ის, მარტო ის აეროფლოტი კი არა, ისრაელი დაფრინავს. კაი, ჩინეთს დავანებოთ თავი და სხვას დავანებოთ თავი. ნატოს წევრი ქვეყანა და სტრატეგიული პარტნიორი ისრაელი. ვერაფერს ვერ უბედავენ, ვერც ვაშინგტონიდან, ვერც ბრიუსელიდან, ვერც გაუბედავენ ასი წელი, ხო? თქვა ისრაელმა, არ მივცემ ჩემ შეიარაღებას უკრაინას. გაუბედეს რამე, ან ზელენსკი რამე თქვა, ან შეშფოთ და რომელიმე კუბილიუსი ან ვიღაცა კონგრესმენი, არა, ვერ გაუბედავენ ისრაელს, ძლიერია. საქართველოს ხა დაბალი ღობია და შეიძლება ასე წამოკრა რაღაცა ფარატინა რეზოლუცია. აი მას მაქსენელო და ასე შემდეგ. მსგავსი ტიპის განცხადებებს ვერ გაუბედავენ ვერც აზერბაიჯანს. ვერ, რა თქმა უნდა. და ეს სწორედ საქართველოს ხელისუფლებების, ეს მარტო ქართულოცნების არა. საქართველოს ხელისუფლებების პრობლემა და მათი დამოკიდებულებებიდან ჩანს. იმიტომ რომ ქართული ანდაზაც არის, ხო? შეჩვეულს ნუ გადააჩვევ, შეუჩვეულს ნუ შეაჩვევ. ჩვენ შევაჩვიეთ ეს ჩვენი დასავლელი პარტნიორები, რომ ისინი ჩვენი პარტნიორები კი არა, პატრონები არიან. და როგორც უნდათ, ისე მოგვექცევიან და ისეთ გადაწყვეტილებებს მიგვაღებინებენ, რომელიც მათთვის არის სასარგებლო. თავის დროზე უნდა გვეზრუნა, რომ ამ მოცემულობამდე არ მისულიყავით და ბატონგია კიდევ ერთ შორს ის პოლიტიკოსი, რომელიც ვახსენეთ წეღან, რომ ნაციონალური მოძრაობა ხა გამგები გაიგებს, არ მინდა გვარის დასახელება, თქვენ მიხვდით, რომ ნაციონალური მოძრაობა დემოკრატიის შემადგენელი ნაწილია, იმ პოლიტიკოსმა შიდა საუბრებში თქვა,
მახსოვს რომ რაც უფრო თავს დაუხრითო, მით უფრო შეგვაჯდები, ანუ დასავლეთიო რა და ანუ არ უნდა დაუხარო. Მაგრამ ახლა ის პოლიტიკოსი არის ოპოზიციაში და პირიქით აქეთ ამუნათებს მართო პარტიას. ნუ ლიზა მე დაგნანზე მინდა და მეკითხა. Care vor dansa o mașină este mai deșeam decât acnânze. Mă gândit că odată Georgie, ai ce dres rezoluție de vaccinat, de vaccinat acrețe. Europul se asamblă să scadă scădile, pentru că is rezet dres mai ușmine. Principiul și ochi gawa este mai standard ca ușire bitrom. Magali tot pentenziuri, samsahuris mubroba i gosasti, ida i siniat am evne na damien. Sistemul muridan e șaule bichte bada. Ertis prive is guax da meures prive guax. Europarlamentare bisc samnile bii mistau bazero Mihail Saakashvili am regimis. Sătăvesc mincii, oi, sădamiani, sămiștanți, sădamneșe, unde găvătau își opută găușat. Ai am temășit, ai Mihail Saakashvili temăstan dacă ușură bit, rugurilu de bit, cărțele băste, ruguri de sasrule, șeitele băi, cosim îi dămro. X salome zura bishuze mătă de bătzi gada, ai mistau bazet, xoanerom, șeit alos, salome zura bishuma. Am gzit, magar tăt șeit ale bisc gzit, an, magar tăt imt, nehit romelit modis cartulot ne baze. Ai rugurilu de bit, Mihail Saakashvili temisam mătă vas. Xom, la ce xeba, Europarlament smat, da, ignore Strasburgis gadaçqvetile ba Saakashvilze, Girgulianis temastan dakavshirit, sadats aseve sistemuri danashauli iqo da zalyan aghmashpotebeli, rogorc tavat Strasburgma tkva. Ekhla nu bedis ironia tu bedis tsera rezolutsiidan meore dges, nu es ratkma unda sakmis tsarmoebashi iqo gamokveqda es verdikti, sadats ise ase tkvat nats rejimi ari da danashaulebuli sistemurat, is marto is ki ari qoro ragat Patimisisa, imtoro, mimart am satsoda maucigalam, ho, mașina de sahal hodam cvels. Procuratura marga moidzie, gamoidzie, smere, mi-a pucece, se scola peri, ideu proat ames, taba martla heibri status imiste, soria ta stot hmeciu oficialurat, ho, ai e scola peri, ciamotulirea, dar ți minde e hlavaxeno. Rasașine le bebihte, boda, martla ima, ame bebih, schoada, scho metodologia. Și ho, nu es, esi ho, aia mala antropi regimi, serterti, sa vizito barati. Și le bam video, epsa, smere uhurebne, pirat schore baze a vargului. Alba tu uhurebne. Ok, ho, dar ce e, ba, Saakashvili temas. Salome Zurabishu, ma, kit kvat, sota, este kvat, Arab irdap ir magram, ჩვენ დავინახეთ იქ ის ტექსტებიც, სადაც ამბობს რომ რომ შეიწყალოს, მაინც ვერ გამოვა გარეთ მიმდინარე საქმეებიდან გამომდინარე, ანუ რასაც რაზეც ვერდიქტი აქვს 6-წლიანი კი ბატონო, შეიძლება ჩამოაწეროს ეს, მაგრამ აქ უკვე ტექნიკურად ძალიან მარტივად შეიძლება შეიწყალა Procuratura დააწევს სასამართლოში ტექნიკურად ვიძახი, ასე ვთქვათ, ელექტრონულ ვერსიას, რომ ორდერი წინასწარ პატიმრობაზე, იმიტომ რომ წინასწარ პატიმრობაზე ვერ მისცა უკვე პატიმრობაში. ხო და ამიტომ აზრი არა აქვს, ხო სალომე ზურაბიშვილი ამას შვენი რა ხდება ისევე როგორც მისი ხო თანაშემწეები ხდება ერთხელ აქვს პრეზიდენტს ერთ პატიმართან მიმართებაში და მეორეთ უკვე ვეღარ შეიწყალებს. მეორეთ ვეღარ შეიწყალებს და მან შვენი რა თნახა. Ai acu era ხდებოდა ორბელიანის სასახლესთან ათასობით ადამიანი უცეფრო მივარდა თვითორგანიზებით ხო უცეფრო მივარდა არ ჭირდებოდა ამას პატარა გაცხადები ხო ნუ მიუვარდა ჩვენ შეიძლება ვთქვა მაგრამ პრეზიდენტმა ეს არ უნდა თქვას ხო ამიტომ მე მგონი ამ შეცდომას არ დაუშვებს იმიტომ რომ ტექნიკურად აზრი არ ექნება შეიძლება მან ჩაიწეროს ქულები ბრიუსელსა და ვაშინგტონში მაგრამ სააკაშვილი მაინც საპატიმროში დარჩა საზოგადოებაში ქულებს კი არ ვიცი მაგრამ პოლიციის კორდონიცაც გაარღვეს გაბრაზებული ხალხი ხო კეთილი და ალბათ ზურაბიშვილიც ვერ გაასწრებს იმ სასახლიდან მაგრამ სხვა შორის ზურაბიშვილი ზუსტად ის ხალხი მიუვარდება ვინც ხმა მისცა ესე ჩვენი იზოლებით არჩევანი ხო ხალხი გვახსოვს ჩვენს აქტივისტები ვინც იქ იყვნენ პროტესტის ნიშნად კი აბსოლუტურად და მათ შორის აი 100000 კაციანი აქცია რომ ჩატარდა თავისუფლების მოედანზე ბევრი სიტყვით გამომსვლელი იყო სალომე ზურაბიშვილის იზოლებით ხარდასაჭერად და პარალელურად შემდეგ მუშტი და სილაო რო იყო კარგი ის იყო მუშტი ნაცნობი სილა კონცეფტს მაგრამ რა ვიცი ამ სილამ გამოგვაფხიზლა თუ არა ან გამოაფხიზლა თუ არა ხელისუფლება ამას კიდე დავინახავთ როთა განმავლობაში დეგნანზე და დაგნანზეც კითხავთ სუსუბოლო კითხავს მაგრამ ანამდე ბიძინა ივანიშვილი ხო ადამიანი ქველმოქმედი ადამიანი რომელმაც ასობით მილიონი დოლარი რამდენიმე მილიარდი დოლარი დახარჯა საქართველოში სრულიად უანგაროდ უამრავი ეკლესია მონასტერი კულტურის დაწესებულება ქართული ჯარი პოლიცია სახელმწიფო სტრუქტურები ფეხზე დადგა სახელმწიფოს დაემსგავსა ყველაფერი გაიღო
absolutul gulțărpelobit, da, siguarulit, am cuvântul ca un dinar. Te meure, oligarhii Ivanișvili, romeliți, romliți, tamuk idebulebat, sak, așulis mimart, piradi, vendetis nacidia. Mă acolo, băs, mi-a dat utra, da, este rog, au șir și alba tunda i codmen, vendet, anișnaus, șuriz dieba, șadenul de anașaulis gamo, da, este ziritarea Sicilia, zeta Corsica, zehteba, da. Sisclis aghebas gulis mobs ai ჩვენი ძველი სვანური ტრადიციიდან გამომდინარე დაახლოებით იგივეა. Ესე იგი, წარსულში სააკაშვილმა დაუშავა ივანიშვილს თუ ვენდეტას ამ ტერმინს გამოვიყენებ და ივანიშვილი და რომელიმე საქმე აღძრული ამაზე სატელიტებზე ბანკის დაყადა აღძრულია მიშას წინააღმდეგ არა სხვა საქმეებზეა. ვენდეტა გულისხმობს პასუხს ჩადენილ დანაშაულზე. Da, este termenii meu pe care l-am absolut pro tuadgilo, i-o, a, kimitoro, e spasul, i-o, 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 Rad, aș acre mai intrat over mohta balansul. Într-o gama ușcădes, bici na Ivanișul, șantajuris asupra cât ascadi omi. Șantajuri omi gama ușcădes, aim tinobilim, șașândeli marti șehvadris șemdek. Magram, ac idev ai gautvit tinobiere bula baze, minda gausva xazi, Europele bizda dasavlele biz. Xorom oligarki dar cuies, xor ai Teli dreal gueco paru, ciamut valot, Ivanișulis, Kolmokme de Bada Mecenato, Basa Cartoloș, Bagra. Adare Benvis, Moldova și Vlad Plahotniuk, Robel Mac, Mit Atsam, Teli Sahemci, Marta, Pirda Piriam, nici nu lobit, biznese, bi, sectoraluri, ragața, carhne, bi, da, se șeide, Marta, da, nu, rogocic, da, ciamu așores. Adare Ben, Plahotniuk, Bizina Ivanișulis. Ada, acatro, acate, bedraro, is Kolmokmedi, Ezerașul, e na romo ubrunde, ba tamazera. Aici armoidiginet, ori, șaubaneli, ja sunt cu atât, ezerașul, da, plahat, nu kida, vizi, da, Ivanișul, romelit, miliarde, bita, hađa, kvehanaši. Dar romelit, svaganișul, sakartolo, jarușul, svaganișul, miliarde, bita, svaganișul, da, sakartolo, ja bande. Dar ezerașul, mai este miliarde, bita, aruce, miliarde, svaganișul, jar, smopara, jar, smopara, jar, omis dros, kartueli, jariska, cebi, sisclze. Pinzurat, mă pot gândi. Atât de bine, atât de ucraine, da, scoate, Mecenatii copila. Nu mecenatii, albat este ragața ureitingot, ele arhiroac, da, nu e habeșul zero, adeps psons, nu e sua problema, aris. Șergos. Habeșul sua problema. Reitingul. Tablocul e practicul la Ivanișvili, misi garemotsva, misi advocatebi, verata u sebe, verset gavlenian sa informațiul sa agentul și statieps, te-am telies campania, ai tut cu ens logicul celobas gavagzele, ta cam de midis, roesari, masiuri, șeteva, cu el am hridan, da, eu ați stilobene hla Ivanișvili, scutre și mokcevas. Me, zalian mesianul, na, gulți pe lat, ganska de bebi, mă sunt dacă au și rebitrom, vizina Ivanișulma, cu el Bolo tetrit from da cargos, is cartul, sahemtipus da cartul interes arugalateps, es misa salmebeli, sa se amunut musa smenia, sa cartul, scola mokalakisatuis. Magram, bizina Ivanișul ze dartma, automatul režim și gulismops cartul, od sneba ze dartmas, imitom rom, miuheda od imisaro bizina Ivanișul politica și agararis, rogorc, național muzroba, sa akașul izgareșe, vera visar moudgenia, iset zalian stula car musadgenia, cartul sa zogade obașic, bizina Ivanișul izdarsebuli partiam. Masan mizgareșe, pozitivul contextul gulismop am șemt hoași,
და საბოლოო ჯამში ეს აისახება მერე უარყოფითად თელ ქართულ სახელმწიფოზე. Ეს კავშირში ერთმანეთში თორე ქართული ოცნება რომ ოპოზიციაში იყოს და ამ ოპოზიციური პარტიის ლიდერს ებზოდნენ გუსატკენ იქნებოდა ქველმოქმედის წინააღმდეგ მსგავსი დავა, მაგრამ ეს ქართულ სახელმწიფოს იმდენად არ დააზიანებდა. Ჩვენ ზიანდებით. Ვიხილეთ 2012-ში. Გამოსავალი მათ შორის ამ, რა ვიცი, ისე უკრაინის ომს უკავშირებთ, იმიტომ რომ ყველა ექსპერტს აზრი შეიძლება ომი 10 წელიც გაგრძელდეს და ესე ჩვენ ვერ ვიცხოვრებთ ხო მუდმივად. Ამ გლობალურ ომის პარტიას არც ისეთი დიდი გავლენები აქვს, რომ ეხლა თქვათ იქ სხვადასხვა სასამართლოებში მიმდინარე დავა, იქ სინგაპური იქნება, ბერმუდის კუნძულებით სხვაგან მოახდინოს გავლენა. ჩვენ ნახეთ რომ ერთ ორ кейს უკვე მოიგო ივანიშვილმა, იყო ცნობები რომ 210 მილიონი 210 მილიონი დოლარი დაუბრუნეს, თუმცა იყო სხვა შორის იმ MKDLO-ს, ანუ ვიქტორ ყიფიანის ოფისიდან გუშინ განმარტება, რომ ეს ცოტა ადრე არის გაცემული და ახლა ვითომ ასაღებენ, რომ ანუ კიდე ვიღაც თვალთმაქცობა მიდის, მაგრამ მე მომეწონა გუშინდელი სტატია, სადაც იყო ამ 210 მილიონზე, Bloomberg-მა დაწერა წამყვანმა ამ ისე თქვა გამოცემამ საერთაშორისო ფინანსურმა ასე თქვა წყარომ, ფინანსებისთვის წყარომ, რომ თქვა რომ კიდევ ერთხელ გამოჩნდა იმ ასე თქვა თაღლითი ბანკირის ლესკადრონის საქმე, ჩახლართული საქმეა, კაცი იმაზე გაქვია სასეირნო წავიდა ველოსიპედით და უცებ მერე ნახეს თავი მოიკლა და არ წერილი დაუტოვები არაფერი. Ну, ძალიან ჩახლართულია, მაგრამ ივანიშვილის გარდა კრედიტ სვისმა ბევრი გადააგდო, ასე ვთქვათ, ეს არ იყო ივანიშვილი, მაგრამ ივანიშვილზე ბოლო წლებში გამოიყენეს ეს როგორც პოლიტიკური შანტაჟის და დაშინების. სხვებიც არიან, სხვადასხვა ქვეყნებიდან სხვადასხვა მილიარდერები. ასე რომ ეს კრედიტ სვის ძალიან ძვირად დაუჯდება საბოლოო ჯამში, გინდ მენეჯმენტი შეცვალოს, გინდ ივანიშვილის სტატიები დაბლოკოს, ეს არ დამთავრდება. მარტო ივანიშვილი არ არის დაზარალებული, ამიტომ ეს ახლა დროებითი რაღაცა ამითი ბერკეტის გამოხენება როებითი. რაც შეეხება უკრაინის ომს, ნუ მაინც გაგრძელდება, მაგრამ როგორ დამთავრდება უკრაინის ომი, უკვე ამერიკის გენშტაბის უფროსი ამბობს, რომ მოლაპარაკების მაგიდასთან. მე დარწმუნებული ვარ, ამბობთ ამას, ხო? მე დარწმუნებული ვარ, ბატონ გია, ვაშინგტონში და მოსკოვშიც იციან არამხოლოდ ომის დასრულების სავარაუდო თარიღი, ზუსტი საათიც კი იციან, როდის დამთავრდება ომი და ეს ამ ორი შეიძლება 10000-ობით უკრაინელი, 100000-ობითაც უკვე რა ვიცი, ისეთ ციფრებზე იწყებს საუბრობენ. სამი წუთი გრჩება, ორი კითხვა უნდა მოასწრო, მოკლედ დავსვამ და თითოწუთიანი პასუხი მინდა. მიუნხენის კონფერენცია ჩვენ აწლობრივ შევეხეთ. რა სიტყვით უნდა წარსდგეს ოკუპირებული ქვეყნის პრემიერ-მინისტრი სიტყვით უსაფრთხოების კონფერენციაზე, მაშინ როცა ძირითადი თემა არის უსაფრთხოება, უკრაინის ომი და უნდა თქვას თუ არა მათ შორის რამე ევროპარლამენტის მიერ მიღებულ რეზოლუციასთან დაკავშირებით. ირიბად მაინც მიანიშნოს აუცილებლად, აუცილებლად უნდა მიანიშნოს, ну, რასაკვირველია, უნდა ილაპარაკებს იმას, რაც ილაპარაკა მანამდე, რომ როგორ ასე ვთქვათ, წნეხის ქვეშარი ოკუპაციის პირობებში ქვეყანა და ასე ვთქვათ, ჰიბრიდულ ომს აწარმოებს, როგორც აქაური დესტრუქციული ოპოზიცია, ასევე რუსეთი, მაგრამ ის მასაც უნდა გაუსვას ხაზი, რომ რუსეთის მავნებლურ პროპაგანდას ხომ არ ჩაენაცვლა ევროპარლამენტი, რომელიც ანტიდასავლურ განწყობებს აღვივებს და ჩვენ მივდივართ დასავლეთისკენ, ისინი კიდე მიუხედავად გამოცდების ჩაბარებისა ორიანებს გვიწერენ დაუმსახურებლად, ხო? ეს ხო უნდა გასაჩივდეს საერთაშორისო პლატფორმებს და მე მგონია ეს უნდა თქვას და მე მგონი ბატონ მახაზმა თქვა, ხო, მანამდე რა. თუ იტყვიან ისევ სააკაშვილის გადმოცემაზე, ადეიშვილი გადმოქცენ კიევიდან, ლორთქიფანიძე გადმოქცენ, დავითი და სხვები, რომლებიც არიან კრიმინალებად შერაცხული საქართველოს მართლმსაჯულების მიერ და კი არ გავცვლით, გადმოქცენ, გადმოქცენ, ამაზეც უნდა იყოს ხმა მაღლა ნალაპარაკები. იმიტომ რომ შემხვედრი წინადადებით ჩვენ ასე უნდა დავხვდეთ. ეგ უნდა იყოს. და ბოლო კითხვაც. დეგნანი მიდის, დაგნანი მოდის. რა მოლოდინი გაქვს? როგორ შეიცვლება ქართულ-ამერიკული ურთიერთობები, ან შეიცვლება თუ არა ზოგადად და ელჩის როტაცია ან დანიშნვა თუ შეცვლა აძლევს თუ არა დამხვედრი ქვეყნის ხელისუფლებას მეტ თავისუფლებას ახალ ელჩთან უფრო გახსნილად, უფრო თავისუფლად ისაუბრონ სხვადასხვა საჭირო თემებზე თუ ის კონკრეტული დირექტივით, კონკრეტული წესებით ჩამოვა, რომელიც აუცილებლად შემდეგ უნდა შეასრულოს. როგორი თანამშრომლობა უნდა გქონდეს მოკლედ? Ну, ბუნებრივია, იწყება სუფთა ფურცლიდან ყველაფერი, მაგრამ მეწმუნეთ რომ მხოლოდ ელჩი არ არის გადაწყვეტილების მიმღები, ის
მისი კურატორია სახელმწიფო დეპარტამენტის თანაშემწე თუ თანაშემწის მოადგილე როგორც ქვია ხომ რო ზოგადად ხდება მათ შორის კომუნიკაცია თუმცა ელჩი რახან ახალია და სუფთაფურსლიდან იწყება უნდა იყოს მაქსიმალურად ინფორმირებული მარტო ლომჯარი გიგაურების მიერ კი არა რომლებიც დეგნანისტვის წარმავალი დეგნანისტვის არიან ვარსკვლავები საზოგადოების დამდროს ჩვენთვის ფართო საზოგადოების არიან მარგინალები და უწონადი ადამიანები უნდა აეხსნას დეტალურად და იმასაც ურჩევდი ეს არამხოლოდ ხელისუფლებას ეხება ნუ მე როგორც ასე ვთქვათ საზოგადოების ერთ-ერთი რიგით წევრი რომ შერჩევითად კი არა ყველას უნდა შეხვდეს ამერიკის ელჩი ყველას ვინც არის მეინსტრიმ პოლიტიკური მოთამაშე მათ შორის თუნდაც პატრიოტთა ალიანსი თუნდაც ხვები ხო უნდა შეხვდეს არ აქვს მნიშვნელობა ეთანხმება მის პოზიციას არ ეთანხმება ელჩი იმისთვის არის რომ ყველა მხრიდან მოისმინოს სხვადასხვა და მეორე უკვე ელჩი თუ ნებისმიერი აქტორი იღებს აწონ დაწონის გადაწყვეტილებას და მეორე პასუხობს ხო ამიტომ ეს დეგნას ძალიან შეეშალა ჯერ ერთი მიმართულებით წავიდა მეორე მეორე მიმართულებით მოსრიალდა მაგრამ ნორმალურ მაინცა უნდა გააკეთოს ეს კი ეს ნორმალურმა ევროპარლამენტარმაც ეს უნდა გააკეთოს და მას უნდა გქონდეს ასე შესაძლებლობა ევროპარლამენტარი რომელიმე შეხვდა მაგალითად კობა დავითაშვილის ნათესავებს გირგულიანის ნათესავებს შეხვდა ამ ხნის განმავლობაში არა და აი რა უნდა ელაპარაკოს ამის მერე ქართული ოცნება ხო რა თუმცა უნდა ელაპარაკოს ბატონგია იმიტომ რომ არა იმიტომ შეგვნებლები არიან და შეაყარე მართლა კედელ ცერცვი რა უბრალოდ იმდენად პატარა და მოწყვლადი ქვეყანა ვართ აი ლარის კურსე იმოქმედა მაგალითად ძალიან იმოქმედა იმ გრანდიოზულმა მსოფლიო ჩემპიონატმა რომელიც ახლა ბაკურიანში ტარდება გულისხმობ ფრისტაილში და აი მთხილამურებში უკვე ლარის კურსიც კი შეამცირა რამდენიმე თეთრით იმდენად პატარა და მოწყვლადი ეკონომიკის ქონა ქვეყანა ვარ და ყველა ხიდების და აფეთქება და ყველა გზის მოჭრა ძალიან ხუთი მდგომარეობაში ჩაგვაგდებს ასანაბაში ძენ თავის დროზე აფეთქა ხიდი და არა აქედან ყველასთან უნდა გქონდეს აბსოლუტურად ყველასთან ნორმალური ურთიერთობა ურთიერთპატივისცემაზე დაფუძნებული ჩვენი უნდა ვეცადოთ ყოველ შემთხვევაში და დიალოგი უალტერნატივო ალბათ მეთანხმებით და იმ ევროპარლამენტშიც ეს დიალოგი აუცილებელია რომ რაღაც მინიმალურ გადაკვეთის წერტილებამდე მაინც მივიდეთ, რაზეც დავაფუძნებთ მომავალ ურთიერთობას თუ არა, არსებულს შევინარჩუნებთ სტატუს-კოს მაინც, იგივე ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით, ბევრი საქართველოს მოქალაქე ამით სარგებლობს და მე მეშინია რომ ეს მანიპულაციის საკითხი არ გახდეს, მათ შორის ვიზა ლიბერალიზაციაც რაღაც ეტაპზე. ეს უკიდურესობა იქნება უკვე მათი მხრიდან. ბოლო ფაზაში მე ამ მომავალს ვხედავ, ღმერთმა ეს ასე არ ქნას. იმედია. მადლობა ბატონ გია გადაცემაში მონაწილეობისათვის. გია ბაშიძეს მასპინძლობდით სტუდია ნომერ 8-ის დასკვნით ნაწილში. ლიზა კვესელავა და გიორგი კასრაცი. დაყვანდით.